მოგესალმა ბიტკოგეთ ივიზა. ნანუკა გოგიჩაიშვილისა და მილიონერ ნიკოლოზ ნაყოფიას საიდუმლო ჯვრის წერა. ცნობილი მოდელი და ტელეწამყვანი ნანუკა გოგიჩაიშვილი 1 წლის წინ დაინიშნა. ნანუკას რჩეული ცნობილი ბიზნესმენის და პოლიტიკოსის კობა ნაყოფიას ვაჟი ნიკოლოზ ნაყოფია. ამ პერიოდის განმავლობაში წყვილი ერთად ცხოვრობდა. როგორც აღმოჩნდა 1 წლის შემდეგ წყვილმა ჯვრის წერა გადაწყვიტა. ქვეყანაში არსებული ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე ქორწილის გადახდაზე მკაცრი რეგულაციებია. შესაბამისად ბევრი წყვილი მას ძალიან მოგზალებულად აღნიშნავს. იხდიან თუ არა გოგიჩაიშვილი შული ნაყოფიას წყვილი ქორწილს, ეს უცნობია, თუმცა თეთრ საპატარძ ლოკაბაში გამოწყობილი ნანუკა მეუღლესთან და დედასთან ერთად ამბები ჯი ჟურნალისტმა ექსკლუზიურად გადაიღო. როგორც გაირკვა, წყვილი ჯვარს კახეთში ალავერდის ტაძარში იწერს. ჯერჯერობით ჯვრის წერის ფოტოები არც ნანუკას, არც მისი დის და არც დედის ფეისბუქ და ინსტაგრამ გვერდებზე არ დადებულა. ნაყოფიას ოჯახი საზოგადოებისათვის მეტნაკლებად ცნობილია, თუმცა ისინი ეკრანსა და პრესაში იშვიათად ჩნდებიან. ნიკა ნაყოფია ბიზნესმენის, პოლიტიკოსისა და ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრის დეპუტატ კობან ნაყოფიას ვაჟია. კობან ნაყოფია მადნეულისა და კვარციტის აქციებს ფლობს. ნიკა ახალგაზრდა ასაკიდან მუშაობდა კვარციტში და მისი ყოველთვიური შემოსავალი რამდენიმე ასეულ ათასს ლარსდებოდა. ამის მიუხედავად კვარციტში დასაქმებულები ხშირად მართავდნენ საპროტესტო აქციებს ხელფასის მომატების მოთხოვნით. ბიზნესმენი ტელეკომპანია რუსთავიორის საკონტროლო წილის 50%-ის მფლობელიც გახლდათ. ასევე მისი ოჯახის მფლობელობაშია სამკაულების ცნობილი ბრენდი ზარაფხანა, რომლის სარეკლამო ვიდეო რგოლშიც ნანუკა გოგიჩაიშვილი ხშირად ჩდებოდა. აღსანიშნავია, რომ ზარაფხანა და რუსთავიორი მის საქართველოს კონკურსის მთავარი სპონსორები იყვნენ, რომელშიც ნანუკას და ნინი გოგიჩაიშვილმა გაიმარჯვა. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხილათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.